მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორ დაიბრუნოთ ჩაფიქრებული პიროვნება? ანუ როგორ შეინარჩუნოთ, ანუ როგორ დაიბრუნოთ? ანუ ესე იგი პარტნიორის დაბრუნებაზე, პარტნიორის შენარჩუნებაზე. ტაროს გაშლა პარტნიორის დაბრუნებაზე ან პარტნიორის შენარჩუნებაზე. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას ეხლა ამჯერად ამ ეტაპზე? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც აინტერესებს ამ საკითხზე ინფორმაციის გაგება. ანუ პარტნიორის შენარჩუნება ან პარტნიორის დაბრუნება. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. ნახოთ ეხლა. ყველაფერი დაიწყო ძალიან კარგად, ძალიან მშვიდობიანად, არც ეხლა არ არის ცუდად თქვენი ურთიერთობა, მაგრამ იცით რა, რაღაცა გრძნობთ თქვენ, თითქოს ქვეცნობიერად რაღაცნაირ შინაგანად გრძნობთ, რომ ამ პიროვნებას გასვლა უნდა თქვენი ურთიერთობიდან, ხო ესეა? აი ნახეთ, გასვლა უნდა. ყველაფერი ძალიან ლამაზად დაიწყო, ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდათ. აი ნახეთ, კარგი ურთიერთობა, ეხლა შიგადაშიგ კარგი ურთიერთობა გაქვთ, მაგრამ თითქოს ამ პიროვნებას რაღაც აი გაქცევაზე უჭირავს თვალი, ამ ურთიერთობიდან გაქცევაზე. ნახოთ, საით იყურება ეს პიროვნება. აბა ნახოთ, შევხედოთ, რაღაცა პრობლემები აქვს, რაღაცა წინააღმდეგობებს შეხვდა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვინმე წინააღმდეგება თქვენთან ურთიერთობას, ვინმე უშლის ხელს, იმიტომ რომ ბევრი მოწინააღმდეგე ყავს ამ პიროვნებას. ბევრი მოწინააღმდეგე, სხვათაშორის მინდა გითხრათ, ამ პიროვნებას რაღაც ისეთი მყარი ნიადაგი არ აქვს, თითქოს არ არის დარწმუნებული თავის თავში, ნამდვილად უნდა თუ არა თქვენთან ურთიერთობა და მით უმეტეს დაოჯახება. ესმით თითქოს პასუხისმგებლობის აღებას. აი ნახეთ, თითქოს პასუხისმგებლობას გაურბის, რაღაცა შიშები აქვს, არ არის თავის თავში დარწმუნებული, არ არის. ამ პიროვნების კმაყოფილება ჩანს არსებული ურთიერთობიდან, ფინანსური ინტერესი, იცით რა, ამ ურთიერთობაში მას ჰქონდა ფინანსური რაღაცა ისეთი წამახალისებელი რაღაც სიტუაცია. ამოდიხართ თქვენ მის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ქალბატონი, როგორც პლანეტებს იზიდავს მზე, ხო? აი ისე ტრიალებდა თქვენს ირგვლივ ეს ადამიანი, როგორც თანამგზავრივით ასე. აი სულ უნდოდა რომ თქვენს გვერდით ყოფილიყო, ყველაფერში ჩაიხედა, ყველაფერში ჩაიყო ცხვირი და ყველაფერი გაეგო, რასაც თქვენ აკეთებდით, საიდან როგორ, რა შოულობდით, საიდან შემოდიოდა თქვენთან ფინანსები და ასე შემდეგ. მოკლედ შახედული იყო თქვენ საქმიანობაში. აბა ნახოთ, თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ, თქვენი დამოკიდებულება, თქვენ გიყვართ ეს პიროვნება და არ გინდათ მისი გაშვება თქვენი ცხოვრებიდან და მტკივნეულად განიცდით ამ საკითხს. აბა ნახოთ, სამყარო როგორ ხედავს, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა? იცით რა არის, ეს დროებითია თუ ხანგრძლივი? ნახოთ აბა, კიდევ მეორე არკანსაც დავუდებ გვერდით. კი ბატონო, დროებითია თუ ხანგრძლივი, ამ ურთიერთობას ყოველ შემთხვევაში ბედნიერება მოუტანია თქვენთვის, როგორც წამახალისებელი, როგორც მედიატორი, როგორც გაგილამაზად ცხოვრება, იცით, ამ ურთიერთობამ გაგილამაზად, ეს იყო სტიმული თქვენთვის და არის, ეხლაც არის, ვფიქრობ რომ ეხლაც არის. აბა ნახოთ, ამ პიროვნების გასვლა თქვენი ურთიერთობიდან როგორ ხედავს? როგორ ხედავს ამ პიროვნების გასვლას თქვენი ურთიერთობიდან? არის ამისი მცდელობა, ჩანს. აი ნახეთ, თითქოს რაღაც ისეთი მსუბუქი კონფლიქტიც კი ჩანს თქვენთან და უნდა რომ მოიმიზოზოს რაღაცა ისეთი კონფლიქტი, უნდა რომ მოიმიზოზოს, რომ მერე თქვას, რომ აი მე შენთან ამით ავამთავრე შენთან ურთიერთობა და კარგად იყავი.
ამიტომ ანგელსი არ წამოიგოთ, არ დაიჯეროთ მისი, თქვენ ისეთი მიდგომა გაქვთ ამ პიროვნებასთან, რომ თქვენ მიზეს არ აძლევთ მას, რომ თქვენგან წავიდეს. ნახოთ, აბა, თუ არსებობს მის ცხოვრებაში სხვა პიროვნება. აბა ნახოთ მის ცხოვრებაში რამდენად არის სხვა პიროვნება. რამდენად არის მის ცხოვრებაში სხვა პიროვნება? ან ეს შეკითხვა ჯობს. რამდენად არის მისი ერთგულება თქვენს მიმართ? აი, რამდენად ერთგულია თქვენს მიმართ? როგორ ხედავს მის ერთგულებას? როგორ ხედავს თქვენს მიმართ? მის ერთგულებას როგორ ხედავს თქვენს მიმართ? აბა ნახოთ. მის ერთგულებას როგორ ხედავს თქვენს მიმართ? აბა ნახოთ. მისი ერთგულება, იცით რა არის? ერთგულება აქ არ ჩანს, უბრალოდ სიყვარული, თითქოს მობეზრდა ეს ურთიერთობა. მან ვერ შეძლო ამ ურთიერთობის შენარჩუნება და ამ ბედნიერების განვითარება. ვერ შეძლო, თქვენ შორის არის რაღაც ისეთი გრძნობების ცოტა დაშორება ჩანს, თუმცა მთავარანგელოზი თქვენთან არის და მფარველობს ამ ურთიერთობას. იცით რა, რაღაცა გიშლით ხელს, თითქოს მასაც უნდიხარ, თითქოს თქვენს გინდათ, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს, რაღაცა დაბრკოლებები, რაღაცეები თქვენ შორის, ნახეთ. ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს, რა დაბრკოლება შეიძლება იყოს? რა დაბრკოლება შეიძლება იყოს თქვენ შორის? მე მგონი ჯანმრთელობის პრობლემა ჩანს აქ, ფსიქოემოციური რაღაცა პრობლემა. ურთიერთობა არის განვითარებადი თქვენი, რაღაცა განვითარების პერიოდს გადიხართ. შეიძლება იცით რა არის, აი ეს პატარ-პატარა განსაცდელები და ეს პატარა კონფლიქტები თქვენ გეხმარებათ, რომ ერთმანეთი კარგად გაიცნოთ. ეს ურთიერთობა განვითარდება და ვნახოთ, აბა, თან გაკვირდებათ კიდევაც. აბა პერსპექტივა ვნახოთ, ურთიერთობის პერსპექტივა. ესე იგი, ეს სიტუაცია, როცა თქვენ გაშვება არ გინდა დაპირონების. სიტუაცია, როცა გაშვება არ გინდა ამ პიროვნების. პიროვნება რატომ არის გაღიზიანებული, ჩაფიქრებული პიროვნება? მოფერება სჭირდება, მოფერება. მამაკაცები ხო დიდი ბავშვები არიან. აი ნახეთ, მოფერება, რამდენადაც მას რაღაცა პრობლემა აქვს. აი ნახეთ, პრობლემა. მას აქვს რაღაცა პრობლემა, რომელსაც ეჭიდება. გესმით? რაღაცა ის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რაღაცა ყოფითი საკითხი. აი ნახეთ, ეჭიდება. აწება ამ საქმეს, თავისი გასაკეთებელია ეს საქმე, სურვილის ასრულება უჩანს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი ნერვული სისტემა იძაბება, აი ლამის წელში გადაწყდეს, ეს თავისი გასაკეთებელია, მაგრამ აი მშვიდობიანად აკეთებს ამას ყველაფერს და აღწევს თავის მიზანს. აბა ნახოთ ამის შემდეგ როგორ გრძნობს თავს. ამის შემდეგ როგორ გრძნობს თავს? აბა ამ საქმის დასრულების შემდეგ როგორ გრძნობს თავს? ნახოთ. გადაღლილი. ეს მოქმედებს ეს მის ხასიათზე, მის განწყობაზე და კარგი იქნება თუ გაუგებთ. იმიტომ რომ ეს არ ეხება ამ ურთიერთობას, ეს ეხება უფრო მის საქმეს, რაღაც სამსახურია თუ რაც არის. აბა მისი გრძნობები ვნახოთ თქვენს მიმართ. ესე იგი, ეს პირველი გაშლა, რომელიც ეხება პიროვნების გაშვება არ გაშვებას. გესმით? როცა პიროვნებას ბეზერდება რაღაცა, ან იღლება ამ ურთიერთობისგან და უნდა გასვლა. ეს პირველი ვარიანტი. და მეორე ვარიანტი იქნება დაბრუნებაზე. პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი. ხო, აბა ვნახოთ. თქვენი ინტუიცია მოვიდა აქ, თქვენი ქალური ინტუიცია და სხვათა შორის საკმაოდ ძლიერი ქალბატონი ხართ. აი ნახეთ, ღვთის მადლი ჩანს აქ და რაღაც სიკეთე ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და ამ პიროვნების შენარჩუნებაზე. აბა ნახოთ.
ამ პიროვნების შენარჩუნება, აი ნახეთ, შენარჩუნება და თქვენ ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს. იცით რა არის ეს პიროვნებაც გახალისებული ჩანს. იქიდან გამომდინარე, რომ ის აწესრიგებს თავის საქმეს, თავის რაღაცას საკითხს გესმით, ეს არის მე მგონი უფრო ფინანსური საკითხი. ეს პიროვნება აწესრიგებს აი ამ რაღაცა სამსახურის საკითხს და მერე მოდის ხასიათზე. მამაკაცებისთვის ძალიან მძიმე საკითხია, როცა ფინანსურად არ უმართლებთ, ანუ როცა სამსახურში ცუდად მისის საქმე. მამაკაცები ძალიან მტკივნეულად განიცდიან ამ საკითხს. ამიტომ არ გაგიკვირდეთ, თუ ეს აისახება თქვენთან ურთიერთობაზედაც. ეს იყო პირველი ვარიანტი, როცა თქვენ არ გინდათ ჩაფიქრებული პიროვნების გაშვება. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი, როცა თქვენ გინდათ დაბრუნება. როცა თქვენ გინდათ დაბრუნება, ვნახოთ. ვნახოთ პიროვნების დაბრუნებაზე. როგორ ხედავს ახლა თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? ნახეთ თქვენი მდგომარეობა როგორ ჩანს. დარდიანი. ძალიან დარდიანი, რომ თქვენ დარწმუნებული ხართ და ფიქრობთ, რომ ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან გავიდა. და ვნახოთ, იცით რა არის, მის გარდა სხვას ვერავის ვერ ხედავთ. ამ დროს არის რაღაცა შანსი, არის რაღაცა უკეთესი ვარიანტი. რაშაცივით იმ პიროვნებას. აბა ვნახოთ შემდეგ ამ პიროვნების დაბრუნების არა იმ პიროვნების, აი ვიზედაც გაქვთ დარდი მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ისევ თქვენი ემოციები, ისევ თქვენი დარდი და ისევ თქვენი ცრემლები გამოჩნდა. ეს არის თასების დედოფალი. თასების დედოფალი. ნახეთ, შემოკარგო ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს განახლებას. თქვენი შეხვედრა მოხდება, მაგრამ რაღაცა დროის გასვლის შემდეგ. მაგრამ მოხდება თქვენი შეხვედრა. რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს და ეს ურთიერთობა, იცით, იქნება როგორც განახლებული. რაღაც შეიძლება იყოს ახალი, ახლად გაცოცხლებული, ახლად განახლებული. აი როგორც რეაბილიტაცია. რო გაუკეთეთ ესაც. თქვენი ინტუიცია, რას კარნახოთ თქვენი ინტუიცია? შეიკითხეთ თქვენს თავს, თქვენს გულს, თქვენს სულს. რამდენად პერსპექტიულია ეს ურთიერთობა, რამდენად პერსპექტიულია მისი დაბრუნება. ნახეთ, პიროვნებას უნდა დაბრუნება თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ რაღაცებზე უკან იხევს. რაღაცის გამო უკან იხევს. თითქოს თავის ადგება აღარ უნდა. აღარ უნდა ის ძველი რაღაცა ურთიერთობა, რაც გამოიარა თქვენთან, არ ვიცი რა არის ეს. აბა თქვენი გრძნობები ვნახოთ ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, თქვენი სურვილია, რომ დაბრუნდეს, ეს ამ პიროვნების გზა ჩანს. ეს პიროვნება ამოვიდა როგორც შეუმდგარი მამაკაცი, მისი გრძნობები არის ცვალებადი. ისეთ რა არის ურთიერთობა, რომელიც ეხლა ამ ეტაპზე გავს დასრულებულს. ესე გამოიყურება. აბა ვნახოთ რაღაცა გარკვეული დროის მერე როგორ რა ცვლილებები იქნება. რა ცვლილებები იქნება? ძალიან კარგი, ამოვიდა მაგი. აი ნახეთ მაგით და ნახეთ ეს არის ტაროს არკანი, ქვია მაგი. და ეს კიდე, ეს არის ძალა. გესმით? აქ არის პერსპექტივა. აქ არის პერსპექტივა. პიროვნება, რომელსაც თავი მოაქვს რაღაცა ძლიერად, რა, თავის თავზე აქვს დიდი წარმოდგენა. მაგრამ აქ ორი არკანი ამოვიდა, ორივე თითქმის ერთი ტოლფასი. აქ არის მამაკაცი, აქ არის ქალბატონი. გესმით? აი თქვენ ორივე ერთმანეთის პირისპირ ხართ და ერთმანეთს ეჯიბრებით. ეჯიბრებით.
და მასაც აქვს რაღაც სხვადასხვა ბერკეტები ხელში და ამ ბერკეტებით ის სარგებლობს თქვენთან ურთიერთობასთან მიმართებაში და თქვენ შეგიძლიათ მისი დამორჩილება და წამოყვანა თქვენს ჭკუაზე და საერთოდ ამ სიტუაციის თქვენს ჭკუაზე მართვა შეგიძლიათ. Ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს გაცოცხლებას, ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს განახლებას, აუცილებელია. სხვანაირად არაფერი არ მოხდება. აბა რამდენად გიღირთ თქვენ ამ ურთიერთობის დაბრუნება? იცით რა არის, თქვენ თვითონ ახლა შეეკითხეთ თქვენ თავს და გადაფასება მოახდინეთ. უნდა გიღირდეთ ამ ურთიერთობის აღდგენა. თუ ბევრი რამე მოხდა ისეთი, რამაც გული გადგინათ, რამაც რემლები გაღრევინათ და მასაც ადგინეთ გული, შეურაცხყოფა მიაყენეთ, იმანაც შეურაცხყოფა მოგაყენეთ. აი საბოლოო ჯამში ბევრი რამე დაგროვდა, ხო? და როიტყვენ, აი ძალიან გაუფასიურდით ერთმანეთის თვალში, მაშინ დაასრულოთ ეს ურთიერთობა. იმიტომ რომ შეიძლება ისევ იგივე ამბავი დატრიალდეს, გესმით? ისევ იგივე ამბავი. და რატო უნდა ადგინოთ ერთმანეთს გული? რატო? აბა როგორ ხედავს სამყარო ამ თქვენს ურთიერთობას? რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ურთიერთობა? ამას ავიღებ და ისე შევეკითხები. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ურთიერთობა? ვნახოთ. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ურთიერთობა? შევეკითხოთ აბა. რამდენად მოსწონს? აქ პიროვნება რაღაც ძალიან ისე უფროსობს თქვენზე, იცით? აი მე ვარ და მე როგორ გამიბედა. აბა ვნახოთ. პიროვნება, რომელიც ჩანს ძლიერი, როგორც ფინანსურად, აგრეთვე რაღაცების შეცვლა შეუძლია თქვენ ცხოვრებაში, იცით? მისი დაბრუნებითაც შეიძლება შეიცვალოს თქვენი ცხოვრება და მისი გასვლითაც მნიშვნელოვნად შეიცვალოს თქვენი ცხოვრება. აი ნახეთ, მისი გასვლით თქვენი ცხოვრება, იცით, თქვენი ემოციები ძალიან მღელვარე, ძალიან განერვიულდებით. ვნახოთ კიდევ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ამ პიროვნებას ახსოვს თქვენგან, რაღაცა შეურაცხყოფ, რაღაც გულნატკენია, იცით? გულნატკენი. მაგრამ გავადრო და შეიძლება ის დაბრუნდეს თქვენს ცხოვრებაში. კი ბატონო, აბა ვნახოთ. გავადრო და დაბრუნდება ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. მანამდე კი იქნებით მარტო და აი თქვენ პირად ცხოვრებაზე ესეთი დაღონებული. Ну, ეს შეიძლება იყოს 9, 8, 9, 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
შეიძლება 9 კვირა, შეიძლება 9 დღეც, შეიძლება 9 დღეც, უფრო ალბათ 9 დღე. ამ პიროვნების გამოსვლა ხაზზე, ამ პიროვნების დაკონტაქტება თქვენთან. Магайтат, ай ту даблок или акцени мобилури ан социалური ქსელები, ხო? Аба ვნახოთ, რას იცავს ეს პიროვნება, როგორ გაბუსხულია და როგორ არ უნდა თქვენთან ლაპარაკი, თავს იფასებს ძალიან, მაგრამ ის ის მნიშვნელოვანი ხართ. Ай ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ხალი ხართ მისთვის, ძალიან. Ну, აქეთან შემიძლია მე ამოვკრიფო ესეთი იღლიანი არკანები თქვენთვის, ай ის და თქვენ აი მაგალითად თქვენ ერთად ორივე და აი ესეც შეიძლება კიდე ეს ერთგვარი პროგრამა რომ იყოს თქვენთვის რომ ესე იგი როგორც რომ იმუშაოს ინფორმაციულად გესმით ენერგოინფორმაციულ დონეზე თქვენ შერიგებაზე თქვენ ის და ზეიმი ბედნიერება აი ესეც სერგვარი პროგრამა. ეს არ მოხდება დღეს და ხვალ, რამდენიმე დღეში, როგორც გითხარით, 9 პერიოდი, 9 დღე, 9 კვირა, 9 თვე. ისეთ რა არის თქვენ რო ფიქრობთ ხო მასზე, თქვენ თუ იფიქრებთ მასზე, ან ის თუ იფიქრებს თქვენზე, თქვენ აუცილებლად იგრძნობთ ორივე იგრძნობთ ერთმანეთის ფიქრებს. Ну, რაღაცნაირად გაგახსენდებათ. მასაც გაახსენდებით, აი ამ ფიქრ, თქვენი ფიქრების დროს, გესმით?
მენტალურად, რაღაც ტელეპათიურად ჩვენი ფიქრები მისდის ადამიანს, კონკრეტულ ადამიანს, ვიზედაც ფიქრობთ. Და განსაკუთრებით ეს მუშაობს შეყვარებულებზე. შეყვარებული ორი შეყვარებული ადამიანი, რომელიც თვეობით და წლობით, რაც უფრო დიდი ხანი ცხოვრობენ, ხო, ერთად, მით უფრო გრძნობენ ერთმანეთის ფიქრებს. როგორ გონიათ, ახლა თქვენს ფიქრს არ იგრძნობს, თუნდაც დედამიწის მეორე მხარეს იყოს, თუნდაც კოსმოსში იყოს, იგრძნობს. იგრძნობს, ყველა შემთხვევაში იგრძნობს თქვენს სურვილს. Da, ეცეთ რა არის ეს, თუ სისტემატიურად იფიქრებთ მასზე, ხო? აი ეს რო იტყვიან, ხშირად მიუვა მას, აი ეს იმპულსები ხშირად გაახსენდებით, ხშირად გაახსენდებით და ერთხელაც შეიძლება ისეთ ხასიათზე იყოს, რომ დაგირეკოთ, ახსნას ბლოკი, ახსნას სოციალურ ქსელებში ბლოკი, მობილურზედაც ბლოკი, დაგირეკოთ, დაგიმესიჯოთ, მოგწეროთ მესენჯერში და ასე შემდეგ. ისეთ რა არის, აი უნდა გაგზავნოთ სიყვარულის იმპულსები ადამიანისკენ, გესმით? პატიება, მოთბენა, დათბენა, სიყვარული, პოზიტივი, ეს არის უძლიერესი ენერგიები, რომელსაც ძალიან ბევრი რამე შეუძლია. ძალიან ბევრი. ფაქტიურად ეს არის თეთრი მაგია, კეთილი მაგია. სიყვარულის გრძნობით ყველაფრის გაკეთება შეიძლება. ასეთნაირად შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი საუბარი, ასე ამოიწურა. ეს იყო საჯარო გაშლა, ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტი დაეთმო პიროვნებას, როცა თქვენგან არ გინდათ რომ გავიდეს, და მეორე ვარიანტი, როცა დაბრუნებაზე ფიქრობთ, რომ ეს პიროვნება, რომ ეს გასულია თქვენი ცხოვრებიდან და მისი დაბრუნება გინდათ. აი ეს ორი ვარიანტი. ამ ორ ვარიანტზე ვისაუბრეთ ჩვენ დღეს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ და მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენგან, როგორც მადლიერების გამოხატულება თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის არის მნიშვნელოვანი ძალიან, როგორც ამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის აპლიკაციები, წერია იქ ჩამოთვლილია, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, სადაც გნებავთ და გავშალოთ ტარო. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ შეკითხვებზე პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ინდივიდუალურად თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. როდის, როგორ, რანაირად მოვიქცეთ, ვინმე ვიღოთ ჩვენ ცხოვრებაში, ვინ გავუშვათ ჩვენ ცხოვრებაში, ეს სამსახური დავიწყოთ თუ არა, მეორე სამსახურში გადავიდე თუ არა, მივატოვო თუ არა ეს სამსახური და ასე შემდეგ. უამრავი შეკითხვები აწუხებთ ადამიანებს, ხო? აი ასეთნაირად ხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. შემოგარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.